გამოუქვეყნებელი და საზოგადოებისთვის ჯერაც უცნობი ისტორიული ნარკვევები. სამშაბათს და პარასკევს ქართულ დილაში. რუბრიკა ჩვენი კუთხის ისტორია. 8 საათსა და 5 წუთზე. გამარჯობა, მე თამთა ჭვითანავა ვარ, მალია ბეჭვაია სახელობის მხარეთმცოდნეობის მუზეუმის ხელმძღვანელი, დღეს კი მინდა ბებიაზე, თავად ამ მუზეუმის შემქმნელზე გესაუბროთ. ბებია პროფესიით პედაგოგი იყო, ქიმია-ბიოლოგიის სპეციალისტი, ჰყავდა მეუღლე, 8 შვილი და შვილობილი, ვახტანგ ნადარეიშვილი. თუმცა პედაგოგი ხომ ისედაც ათასების გამზრდელია. სკოლაში 64 წელი იმუშავა, მისთვის ღირსების ორდენი 39 ჯილდო გახლდათ. ჰყავდა ბუნების დამცველთა ნორჩფენოლოგთა წრე, რომელთა ნამუშევრები საბჭოთა კავშირის დროს ამერიკის შეერთებულ შტატებში იყო გამოფენილი. გახლდათ ჩხოროწყუს ისტორიული მუზეუმის ერთ-ერთი დამფუძნებელი და შტატგარეშე მეცნიერ თანამშრომელი. 1960 წლიდან კირთხში აგროვებდა სამუზეუმო ნივთებს და წერდა სოფლის ისტორიას. 2005 წელს სასკოლო გრანტის მოპოვების შედეგად შესაძლებელი გახდა მუზეუმისთვის სასკოლო სტატუსის მინიჭება. ბედი 56 წლის დაქვრივდა. 1998 წელს კი შვილი გარდაეცვალა, თუმცა არასდროს შემდეკალა, არაფრით დაღლილა, არასდროს დაუწუწუნია, რომ შვილმკვდარი უბედური დედა იყო. ბედიჯად აფხაზი პოეტის დიმიტრი გულიას სიტყვები ჰქონდა: არის ზომა და სიცოცხლე წლებით, მხოლოდ საქმეა საზომი მისი, მიეცხოვრებას რაც გაბადია, დავიწყებისგან მხოლოდ ის იხსნის და სანამდე ცოცხალ ხარ არ გაბედო სიკვდილიო. ამბობდა, რომ არა საკუთარ დავიწყებაზე, არამედ ჩვენი ისტორიით, ჩვენი ფესვებით უკვდავ საყოფად იღწევდა. ფიქრობთ, რომ შეძლო, მგონია, რომ ხედავს. 2011 წლიდან ჩვენს მუზეუმს სახელმწიფო სტატუსი მიენიჭა. 2015-17 წლის რეგიონალური განვითარების სტრატეგიულ გეგმაში ჩათმოვია მუზეუმის შენობის აგება კირხში. 2016 წელს გამგეობის დაკვეთით დასრულდა მუზეუმის შენობის პროექტი. პროფესორ დავით ლომიტაშვილის ხელმძღვანელობით უნდა ჩატარდეს არქეოლოგიური გათხრები კირხში. ჩვენს ძელქვებს მალე უნდა მიენიჭოს დაცული ტერიტორიის ბუნების ძეგლის სტატუსი. ბებიას ხელნაწერი წიგნი სოფელ კირხის ისტორია, რომელიც თითქმის შვიდ თაობას მოიცავს, შემოდგომაზე იხილავს გზის მუზეუმში ხორციელდება უამრავი პროექტი, ყავს საპატიო წევრები და საქმე აგრძელებს სიცოცხლეს. ერთხელ მსმენელო, მე ამით დაგემშვიდობებით. შეხვედრამდე ჩვენთან მუზეუმში. თუ თქვენ ფლობთ წინაპრებისგან ზეპირ სიტყვიერებითან წერილობით გადმოცემულ მასალებს ჩვენი კუთხის ისტორიაზე, მობრძანდით ათინაჩი და ერთად გავაცოცხლოთ ოდაბადეს წარსული.